Սպեցրազմիս միր մոմիտինգ է դարբևիս խարջծ է չատարեբուլի պարլամենտիս բիուրոս խտոմադա սեսիա, իմիստուսրոմ դղես սա պարլամենտո ումրավլեսովիս դեպուտադեպս, ոպոզիցիս գանդացարիել է բուլ պարլամենտի Միմդեպարը տերիտորիազը պոլիցիաս սրուլի շեմատգելովի թարիս մոբիլիզեպուլի, պարլամենտի շեսասրոլը բիջի ճինածիսադա չիտածիս կուճաբիս խրիդան կլավ ավտոբուսի թարիս չախերգիլի, դիսկամոց պարլամենտի շեսասրոլթան Սամարդալ դամցոլապտան սիտխույերի դապիրիս պիրեբիսադա շեխլա շեմոխլիս պոնձ է պարլամենտի շենոբաստան միսուլաս դիլիդան ստիլով են սա պարլամենտո օպոզիցիս լիդերեբից, թումցա սականում դեպլո օրգանոստան միախլոյ Մարդոլի պարդի իս ձևրեպս, ոպոնենտ էմմա սիրցխուլիս կորիդոր է բից մողուծխես, դիս գամուծ մատ շենովաշի, շեսուլա շեծախիլ է բիս պոնձ է մողղթատ։ Չամուք է բուլի, ատոք, դետի ապակ իտխետ իման կանև, այ Սու դեպուտատիս արը։ Չու են իմա կակոբոբոխիզ է արշե ուշուտ մանքանիտ, դա ռոյիցիտ վինարիրով, ոտսեմիս դեպուտատի ասշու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 
გეგმები უცვლელი. ამბობენ, რომ მთავარი მიზანი ქართული ოცნების დეპუტატებისთვის დისკომფორტის შექმნა და პარლამენტის მუშაობის შეფერხებაა. პიკეტირების გაგრძელებას ისევ აპირებენ და პირდებიან მართული პარტიის წევრებს, რომ მუშაობა და გადაადგილება სპეცრაზმისა და პოლიციელების მეთვალყურეობის ქვეშ ისევ მოუწევთ. ოპოზიცია თვლის, რომ პოლიტიკურ კლოუნებს ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება უკვე აღარ ექნებათ. ყველგან ამ რომში გვეყოლებიან. შვიდად არსად შესვლა არ უნდა შეეძლო. ყველგან ვერა, სადაც შეუძლებთ. ახლა შესვლელები 12 და 13-ია, ბოლო-ბოლო შეაპარებენ და ნახეთ რომ შეაპარეს ნაწილი. მაგრამ აი ესე შეპარვით უნდა იყვნენ პოლიციის დაცვის ქვეშ, ყვიწილის, კიბერ, სტვენის და შერცხვენის ქვეშ ყველგან, სადაც შეეცდებიან, სანამ ეს შეურაცხყოფა არ აქვს უკან წაღებული, რომელიც საზოგადოებას მიაყენა. დღის გეგმარი წერტილოვანი დისკომფორტის შექმნა იმ სამარცხვინო უმრავლესობის წარმომადგენლებისთვის, რომლებმაც დაამცირეს საზოგადოებას, საკუთარი თავი დაიმცირეს ივანიშვილის წინაშე, პროპორციული არჩევნების მათივე დაპირებული და მათივე ინიცირებული პროექტი ჩააგდეს, იმის გამო რომ გაიხანგრძლივონ ივანიშვილის ქვეშ რაღაც თანამდებობები და პრივილეგიები. მგონი დღეს ეს ხდომა აქვს, რაღაც რაღაც კომიტეტების ადგილების სპიკერი ვინ იქნება, მანქანა ვის ეყოლება, ისინი და გაინაწილონ. აცდენილი არიან ისინი საერთოდ ხალხის განწყობას, ამიტომ მათ სწომებზე უნდა იერონ ესე. რობოკოპები, პოლიცია, კორდონი, ავტობუსი, ჩაფხუტი აი ამ რეჟიმში, ხალხის რჩეულებმა, ბრჭყალებში, რომ ისინი მთლიანად არიან აცდენილები ხალხის მოთხოვნებს, საზოგადოების განწყობებს და მალე მათ ქართული საზოგადოება ჩაანაცვლებს და გამოუტანს პოლიტიკურ განაჩენს. რეჟიმი და არაფორმალური მართველი, რომლის ხელშია, რომელიც აკონტროლებს აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე პარლამენტსაც, მთავრობასაც, სასამართლოს, პოლიციას, ჯარს, პროკურატურას, ხო? მას მოუწია თავისი მონების ერთპარტიული პარლამენტის შეკრება რობოკოპების მეშვეობით. ახლა ამაზე დიდი თავის მოჭრა და სირცხვილი რა უნდა კონდეს ხელისუფლებას, რომ პარლამენტის შენობის წინ რჩებიან არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრებიც. ისინი წაპირებენ ქართულ ოცნებას წინააღმდეგობა იქამდე გაუწიონ, ვიდრე მთავარი მოთხოვნა შეიცვალო საარჩევნო სისტემა არ დაგმაყოფილდება. შემირცხვენია ის ხელისუფლება, რომელსაც პარლამენტის ბიუროს ხდომის ჩასატარებლად ან თუნდაც პარლამენტის სესიის ჩასატარებლად 10,000-ობით პოლიციელის და სპეცრაზმელის და სპეცტექნიკის გამოყვანა შეირდება. ხო და რა ვიცი, მგონი უნდა მიიხვდნენ, რომ ძალიან სერიოზულ და ღრმა კრიზისია ქვეყანა.
ცოტა გონს მოიგონ თუ ვინმე სი ადეკვატურობა შერჩა. ა ჩემს ეს არის მინიმუმი ახლა რაც ხედავთ, აი ეს 90-იანების ესთეტიკით გამოყვანილი ყვითელი ავტობუსები, შემო ურალებიც მოიყვანონ კიდე, რაც გვახსოვს და ეს არის მინიმუმი, რომ აი ასეთ ფონზე უწევდეთ სტომების ჩატარება. კეტირება უნდა გაგზელდეს, ჩემს ეს არის გეგმის თავარი ნაწილი, კონკრეტულად აი ამ შენობის, იმიტომ რომ აქ არ შეიძლება პარლამენტარები შედიოდნენ და ისე მუშაობდნენ, თითქოს არაფერი ახდება ქვეყანაში. ნებისმიერი მშვიდობიანი არაძალადობრივი პროტესტის ფორმა პირადად ჩემს არის მისაღები, თუ კი რამეს მოვიფიქრეთ, ნებისმიერ ამის გაკეთება შეიძლება. დაცინვა, გამასხარავება, აბუჩადაგდება, ხელის შეშლა, ყველაფერი არაძალადობრივი, ყველაფერი მოსული. და პირისპირების და კონფრონტაციის სამწუხარო რეჟიმი, რომელიც შექმნა ხელისუფლებამ თავისი აი ამ არაადეკვატური გადაწყვეტილებით, ოდესაც მოცემული თავისუფალი არჩევნების უფლება ჯიბიდან ამოგვაგლიჯა და წაიღო და გააბრაზა მთელი საზოგადოება. ეს არის მთავარი ამ შემთხვევაში ზეწოლა ხელისუფლებაზე და ამის პერმანენტულობა და ასე თქვათ დაუსრულებლობა არის გარანტი იმისა, რომ საზოგადოება გამოიმარჯვებს, იმიტომ რომ სიმართლე საზოგადოების მხარეს არის. აქციის დაშლისა და სამართალდამცველთა მობილიზაციის ფონზე ოპოზიცია თვლის, რომ შედეგი მიღწეულია და მართალ პარტიას დათმობებზე წასვლა მოუწევს. პარლამენტის პიკეტირებისა და სესიის ჩაშლის მცდელობის გარდა ხელისუფლების ოპონენტები დამატებით გეგმებზე მსჯელობას აგრძელებენ.